ლიცი სეტაპს წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. მზად ხარ? ვიდამაშით. დავიწყოთ ბლიცი გიორგისთან. დავიწყოთ. სადორი მწერალია უმბერტო ეკო? იტალიელი. სწორია, მინდა წერა აზაზელი? შემდეგი? აკუნინმა ანდერსენთან ვინეძებდა კაის? შემდეგი? გერდა რისი წყევლა არის იორდანის წიგნის სათავში? შემდეგი? შემდეგ ტიტანის ნესტან კვინიკაძის ისპაჰანის ისტორიები ბულბულები რომელ წიგში ხვდებით პიოტრ პუსტოტას შემდეგი ჩაპაევდა სიცარიელე ფლობერთან ვინ არიან ერთმანეთისთვის ემა და შარლი ცოლქმანი სწორე გლუხოვსკის და რასახელით ვიცნობთ ცნობილ სტალკერს შემდეგი ჰანტერი დაასრულეთ სასიკვდილო მე ვარ მხოლოდ რომ კაცად ვერ გამიზრდი ხარ სწორე ვისი გამგონილი ქალაქია მაკონდო ვისა მარკესი სწორე რის მუზეუმია ფამუქის წიგნის სათავში უმანკავის სწორე ვეფხისტყაოსანში რა ქვია როსტევანის ქალიშვილს თინათინი სწორე რა გვარია წრომანების ღმერთის ავტორი არუნდადი სწორე რამდენ ცნებას ხვდებით ბიბლიაში სწორე რომელ ავტორთან ხვდებით ბატონ ნილსონს შემდეგი ლინდგრენი ჯეიმს ჰედლი ჩეიზის დათარცული არა შემდეგი კაცი რა გვარია განძის კონსოლის ავტორი რობერტ ლუისი სტივენსონი სწორე კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის ფლეში მარველი DC რომელ წერალთან ხვდებით რაულ დიუქს შემდეგი ჰანტერ ტომსონი რისი დუმილია ჰარისის წიგნის სათაურში სწორია რომელ წიგნის პერსონაჟია ღუტა შემდეგი ბუსტა ბატონი ვინ დაწერა ჰაკიაცბა ქიაჩენა სწორე სადორ მითოლოგიაში ხვდებით ფრეიას სკანდინავიური სწორია დრო ამოიწურა გიორგი დააგროვა 12 სწორი პასუხი